რასილამასია დაბრუნდი სამსახურში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით საღამომშვიდობის, როგორც უკვე გითხარით პოსტიდან, რომ შაბათს გადავიღებდი ვლოგს. ბატონო, ვიღებ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაღლილი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ სადღაც 9 საათი მაქვს დრო ვიდეოს გადაღების, მაინც ვეცდები და შევეცადე უბრალოდ რომ გადამოღო თქვენთვის ვლოგი და განეზიარებინა. ხმამაღლა ვერ ვსაუბრობ, იმიტომ რომ არ ვსაუბრობ, იმიტომ რომ აივნებზე ხალხია გამოსული და არ მინდა რომ ჩემი ხმა უბრალოდ გაიგონ. ხო, თმის ფერი შევიცვალე, დღეს ვიყავი სალონში, ოდნავ გავიმუქე. ოდნავ. გონი მეხდება, ეხლა უბრალოდ ჩვეულებრივად დავიბანე, არც გამისწორები, არც არაფერი, იმიტომ რომ გასწორება ვერ მოვასწარი, სამსახურიდან გავიქეცი, კიდევ კარგი რომ ჩემთან ახლოს არის ეს სალონი, სადღაც 1 საათი დამჭირდა, უბრალოდ ეს ძირები შევიღებე, გავიმუქე, მე ვფიქრობ, რომ ეს ფერი უფრო მიხდება. მე ძალიან მომწონს. ხვალ არის კვირა დღე და ვისვენებ, რა თქმა უნდა, ხვალ დილით ავდგები და მომზადები, თან თმასაც ჩამოვისწორებ და უფრო კარგად დაინახავთ, როგორ შევიცვალე მოკლედ თმის ფერი. ეხლა არის ღამის 10:25 წუთი ჩემთან. სხვა რა, ხო, იმას მინდა გამოვეხმაურო, უბრალოდ ტელევიზორში გამოაცხადეს, თუმცა მე არ მომისმენია. თქვენს რომ არ ვიცი, ვინც აბერძნეთში ხართ, სავარაუდოდ გაიგებდით, რომ ქართველ გოგონას მგონი აბრალებენ, რომ სიგარეტი დაინახეს საბერძნეთში ქართველი გოგონა დაინახეს ანთებული სიგარეტი როგორ გადააგდო და მგონი რაღაცას ცეცხლი წაეკიდა თუ რაღაც არ ვიცი, ზუსტად არ ვიცი, იმიტომ რომ ჩემი ყურით არ მომისმენია და ჩემი თვალით არ მინახავს ტელევიზორში გამოვიცხადებიათ და უბრალოდ მგონი დაზუსტებული ამბავი არ არის. არის ის ფაქტიც, რომ მხოლოდ ქართველებს არა, ქსენებს, ანუ უცხო ქვეყნის წარმომადგენლებს გვაბრალებენ, სხვათა შორის ძალიან ბევრ რამეს. ვიცი ეს რომ ესია, სამწუხაროდ არ ვიცი უცხო ქვეყნის წარმომადგენლები რა მგონი ვართ და რატომ მგონი ვართ, ესე რომ ვთქვათ, ტირანები. იმასაც იძახიან, რომ ოღონდ ზუსტად არ ვიცით, ბერძნების ვარაუდია, რომ ვითომ ეს ყოველ წელს რომ ცეცხლი ჩდება საბერძნეთში, ეხლაც არის გაჩენილი და ვერ აქრობენ, იმიტომ რომ ჰაერი უშლის ხელს ჩაქრობას ცეცხლის და ესეც რატომღაც ქართველს დააბრალეს, მე როგორც გავიგე, რომ თურმე ქართველმა გააჩინა სპეციალურად. არ ვიცი, ჩემო კარგებო, დაზუსტებით, ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია. მე რატომღაც მგონია, ჩემი აზრი არის ესეთი, რომ რა თქმა უნდა, მხოლოდ ქართველებზე არ მაქვს საუბარი, ანუ უცხო ქვეყნის წარმომადგენლები, ვინც არიან შემოსულები, ბერძნები მათ აბრალებენ უმეტეს. ესე იძახიან და მეც ესე ვფიქრობ. თუ ვინმე მიცით
ეს თემა ან თუ ვინმე საკუთარი თვალით მოусმინეთ და უყურებთ და თქვენ ყურებით გაქვთ მოსმენილი, ძალიან გთხოვთ დამიწერეთ საბერძნეთში მყოფებს გეუბნებით, დამიწერეთ კომენტარში ზუსტად როგორ იყო, რა იყო და რანაირად არის, ან იმ ქართველ გოგოს რა ბედი ეწია, მე როგორც გავიგე დაიჭირესო სიგარეტის, ანთებული სიგარეტის გადაგდების გამო, დამიწერეთ მოკლედ კომენტარებში. და თუ ეს ესია და დაიჭირეს, მართლა ვწუხვარ, თან ძალიან მე ძალიან შემეხო ეს ყველაფერი, რომ გავიგე, რომ ქართველი წინასწარ არ მინდა მოკლედ გამოტანა რაღაც არ მინდა თქმა. იმედს ვიტოვებ, რომ ეს ასე არ არის და მეც ვიტოვებ, რომ ქართველი არაფერ შუაში არ არის. კიდევ ეხა კვირას რო ვეყავი, წინა კვირას გასული და ვისვენებდი, ჩემს თვალწინ მოხდა ერთ-ერთი ფაქტი, რომელიც საოცრად მინდა რომ გაგიზიაროთ. დიდი საათებში სადღაც 12 წუთები იქნებოდა. მე დილით მივდივარ ხოლმე ჯერ კაფეში, იმისთვის რომ ყავა მივირთვა, ცოტა ეზრზე მოვიდე და შემდეგ გავაკეთო ჩემი გასაკეთებელი, ანუ საქმეები მოვაგვარო. დაფნში ვინც იცით, მიქვიყავით გასული მარტო მე და ჩემს წინ ეჯდა ქართველი ქალბატონი. ოღონდ ის მე ვერ მხედავდა, მე ვიჯექი მის უკან და ჩვეულებრივად ქართულად საუბრობდა, ცოტა მაღალი ტონით, რაც ეს ყველაფერი ბერძნებისთვის არის სატუმაც დამღლელი. და ახლა ჩვენ გვკითხონ ამ ბერძნები რომ საუბრობენ, ხმამაღლა ჩვენ მოგწონს? ხო და ეს ქალი რომ საუბრობდა ტელეფონზე, ამ ქალის გვერდზე, ამ ქართველი ქალის წინ უბრალოდ იჯდა ორი ბერძენი. ბერძნები რომ იყვნენ, იმით დავასკვენი, რომ ისეთი აქცენტი ჰქონდათ, როგორიც აქვთ ბერძნებს, ძალიან სწორად და გამართულად საუბრობდნენ ბერძნულად და ასევე ბერძნული ქცევები ჰქონდათ. იმასაც ვიტყვი, რომ ამ კვირა დღეს იყო საოცრად საშინელი ქარი, რასაც ქვია ანგრევდა იქაურობა, ეს მიუხედავად იმისა, რომ ხო ბებომ დამიძახა რაღაც უმტოდა და ამიტომ ეხა გავაგრძელებ, ანუ რასაც ყვებოდი, ათმა ვიწიოდო ცხელა. ხო და ანუ ამ ქართველი ქალის წინ იჯდა ორი ბერძენი, რაშიც დარწმუნებული ვარ, რომ ბერძნები იყვნენ, იმიტომ რომ აქცენტით ცნობ ბერძნებს. ორი ბიჭი ახალგაზრდა და ისეთი ქარი იყო ძალიან საშინელი. ეს ქალბატონი ეწეოდა სიგარეტს, რა თქმა უნდა, და სიგარეტის კოლოფი ედო მაგიდას. და ქარმა გადააგდო ეს სიგარეტის კოლოფი რა და ზუსტად დაეცა ამ ბიჭების წინ. ხო და ეს ერთი ბიჭი ასე ფეხით გასინჯა სიგარეტი და ფეხით და არა ხელით. ფეხით აწია ეს თავსახური და დაინახა, რა თქმა უნდა, რომ სავსე იყო თითქმის. და ეძახის ამ ქართველ ქალბატონო, ანუ კირიაო. დიპედენსო რა ქვია, ეს არ გადავყაროთო რა, ანუ არ ყრითო ესეო, ანუ ნაგავსო. ეხაც რომ ახსენდება, თავი როგორ შევიკავე კიდევ. რავი, მალადაც მე. ხო და ნაგავსო ესე არ ყრითო. არ შეიძლებაო, რატო ყრი ნაგავს ესეო. და ეს ქალი, ანუ ეს ქართველი ქალი ტელეფონზე საუბრობს ისევ და არც ესმის, არც ის არ გაუგია, რომ სიგარეტი სკოლოფი გადააგდო ქარმა, ხვდებით? იმიტომ გართული იყო რა.
საუბრობდა ოჯახის წევრებთან, როგორც მე აზრი გამოვიტანი და ამ ქალბატონის უკან ვიჯექი მე და ვისმენდი ამ ყველაფერს. ხო და ამ ბიჭმა რომ ესეთი რაღაც სიტყვები უთხრა და თან ესე ფეხით გადააგდო ეს სიგარეტი და ამ ქალს ეძახის რომ მოდი აიღეო. კიდევ რაღაცებს გაგრძელება უნდა და ამ ბიჭს უბრალოდ ახლა იმიტომ ვიტყვი ამ ყველაფერს, ანუ რატო გამოვესარჩლე ამ ქალბატონს და ძალიან გაუკვირდა ამ ბერძენ ბიჭს, რომ შენ საერთოდ ვინ გეკითხება, უბრალოდ ავდექი, მეც თავი ვერ შევიკავე და ძალიან ესე სრდილობიანად უთხარი ამ ბიჭს, რომ ბატონო თქო, ჯერ ერთი ქარია ხედავ თქო და ამ ქალბატონს სიგარეტი არ გადაუგდია თქო. და ქართველები ესე არ ვიქცევით მეთქი ჩვენ. ქართველები კარგად ახსდილები ვართ თქო და ნაგავს ესე არ ვისვრით თქო აქეთ-იქით. ხო და მე მივხვდა რომ მეც ქართველი ვიყავი და შენო ვინ გეკითხებაო, რას გვია მე ვინ მეკითხება საერთოდ. და ანუ რატო გამოვესარჩლე უფრო იცით, გეტყვით. იმიტომ კი არ ვიძახი ახლა რომ აი მე რაღაც მაგარი ვარ და არა რა სისულელია უბრალოდ მე ვერ ვიტან მე ვარ ადამიანი რომელიც ხედავს უსამართლობას არ აქვს მნიშვნელობა ქართველი იქნებოდა თუ სომეხი იქნებოდა მე ყველას გამოვესარჩლები ხოლმე და ძალიან ბევრჯერ გამოსარჩლებული ვარ უბრალოდ უსამართლობას რომ ხედავ ჩემ თვალწინ რომ ხდება ვერ ვიტან ვერ ვეგუები ხო და ჯერ ერთი ქარმა გადააგდო თქო და დაინახე შენ თვითონაც თქო რომ ქარმა გადააგდო და მეორე ნაგავს როგორ გადააგდებდა თქო როცა ის სიგარეტის კოლოფი თითქმის სავსე იყო თქო ესე იგი არ გადაუგდია ხო ამ ქალბატონს და ამ ქალმა რომ დაინახა რომ გამოვესარჩლე ეხაც რომ ახსენდება მისი გაბწყინებული თვალები ხო და რატომ გამოვესარჩლე იმიტომ რომ ამ ქალბატონს ანუ არ ქონდა ესეთი კარგი ბერძნული ლექსიკონი ანუ არ შეეძლო კარგად საუბარი და იმიტომ არ დაუბრუნა საკადრესი პასუხი მე ესე ვფიქრობ თორემ რომ შესწრებოდა და რომ სცოდრუნდა კარგად ბერძნული მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ქართველი ქალბატონი არ გაუტარებდა იმიტომ რომ არ ვართ ჩვენ ესეთები მით უმეტეს როცა იცი რომ შენ მართალი ხარ ყოველთვის დაიცავს თავს ქართველი ხო ესეა მე ესე ვფიქრობ და ესე მიმაჩნია და მაგიტომ ჩავერიე რომ მე ხა თავს არ ვიქებ რომ აი ენა ვიცი და რაღაც არა სულელია უბრალოდ თავი ჩავთვალე ვალდებულად რომ ეს ყველაფერი მე მეთქვა იმიტომ რომ შევატყვე ამ ქალბატონს რომ უნდა თქმა ბევრი რამის და ვერ საუბრობდა ანუ საუბრობდა სიტყვებს მაგრამ რაღაც არასწორად საუბრობდა და მე უბრალოდ მივეშველე იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით ვერ ვიტან ხალხო ვერ ვიტან უსამართლოდ რო ექცევიან ადამიანს და ადამიანს რომ ჩაგრავენ არ შემიძლია მაგის გატარება ხო და მოკლედ ამ ბიჭს უბრალოდ ეს ბიჭი მოვსვი თავის ადგილზე და უთხარი რომ რახან სხვა ქვეყნის წარმომადგენელს ხედავთ და გისმით სხვა ენა ეს იმის უფლებას არ გაძლევს რომ ადამიანი დაჩაგრო აქ ესე იქცევიან სამწუხაროდ როცა ხედავენ რომ უცხო ქვეყნის წარმომადგენელი ხარ და თუ აქვთ შანსი თუ ჩაუვარდებათ რომ დაგჩაგრავენ ოღონდ არ უნდა გამოვიდეთ ამით იმის თქმა მინდა ჩემო კარგებო რომ არავის არაფერი არ გაუტაროთ არც ბერძენს არც სომეხს არც თათარს არც ქართველს არც ქართველი არ გააკეთებს ეგეთ რაღაცას თუმცა არიან რა თქმა უნდა ერთეული სამწუხაროდ ეს მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის იმ ქალბატონმა ნუ აღარ გავაგრძელებ მეც დაბნეული იყო ძალიან ეს ქალბატონი მესმის მისი იმიტომ რომ როცა გინდა რომ პასუხი გაასცე და ანუ არ იცი იმდენად ენა და
ვერ ესაუბრებ ისე როგორც საჭიროა, აი ყველაფერი შენზე მოქმედებს, ვიცი მეც გამოცდილი მაქვს ეგ სიტუაცია, სულ ახლა თავიდან რო ვიყავი ჩამოსული, იმდენად არ ვიცოდი ენა და ზუსტად მესმის ის ქალბატონი რას გრძნობდა იმ მომენტში. ეს არის ჩვენი ქართველების ყველა ზვალი და თუ ვინმე ძალიან გთხოვთ და თუ ვინმე დაინახავთ რომ მსგავს სიტუაციაში იმყოფება, დაიცავით თქვენი ერი, თქვენი ხალხი, თქვენი ქალაქიდან წარმომადგენელი რა მნიშვნელობა აქვს. თქვენიანი ყველგან დაიცავით, ჩემო კარგებო. იმიტომ რომ ყველა არ არის სამწუხაროდ ისეთი გაბედული, როგორც უნდა იყოს. მე საერთოდ არაფერს არ მეშინია. მიუხედავად იმისა, რომ საბუთო ვარ, ჯერჯერობით ახლა ახალი ჩამოსული ვარ და საბუთოც ვერ ვაკეთებ, ვინც საბერძნეთში ხართ, გეცოდინებათ რომ როგორ გაგვირთულეს საბუთის აღების პროცესი. მიუხედავად ამისა, რომ არ მქონდა საბუთი, მაგრად გავრისკეყოთ მართლა, მაგრამ არ ვნანობ. გავრისკე იმ მხრივ, რომ ბერძენს უთავისუფლად შეიცლო, ეს ესეთი დამპლები არიან, უთავისუფლად შეეძლო, რომ სიტყვაზე მილიციას გამოეძახა. მიუხედავად იმისა, რომ მე არაფერ შუაში არ ვიყავ და არც ის ქალბატონი იყო არაფერ შუაში, მაგრამ სამწუხაროდ ბერძენი ბერძენის ტყავს არ დახევს, ხო იცით როგორ ხდება? მადლიერი ვარ თუნდაც მაგ დღის, იმიტომ რომ მე რომ სახში დაბრუნდი, მეც აღარ გავაგრძელებ, აღარ მინდა რომ სხვანაირად გაიგოთ, მე და სხვანაირად იფიქროთ. სხვა ისეთი ჩემსკენ არაფერი არ ხდება. მოვედი ესეთი პატარა ვლოგით კიდევ რა მოხდა ისეთი ჩემ ცხოვრებაში, ჩემ სამსახურში, უბრალოდ თუ ცხოვრებაში, რა ცხოვრება მე მაქვს. სხვის ცხოვრობთ და ესეთი არაფერი სხვა საინტერესო, ბებო რაღაც ვერ იყო ისევ კარგად, ეხლა ცოტა არაუშავს გამოგეთ და ხვალ ვისვენებ და მივდივარ ჩემს მეგობართან სტუმრად რა, ჩემი ძალიან ისეთი ახლო და ქალია და დანარჩენს ხვალ ვლოგში გაიგებთ, არ გეტყვით წინასწარ, ვაპირებ გასვლას ჩემს მეგობართან და დაქალთან ეკოსთან, ხვალ შემოგერთდებით ვლოგით აუცილებლად, საინტერესო ვლოგით და ეკოსაც გაგაცნობთ. ეხლა დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ უკვე 10 წუთი ჩემთან, ცოტა ხნით მაინც გეჭორავეთ, სუმთლად ისე არ ჩავაგდე ეს დღე, როგორც დაგპირდით შაბათს მოვიდოდი და გაგესაუბრებოდით. სხვა ესეთი არაფერი არ ხდება ჩემსკენ. მე რაღაც გეგმები მაქვს საქართველოში წასვლასთან დაკავშირებით, თუმცა ეხლა ვეღარ მოვასწრებ რომ გესაუბროთ, იმიტომ რომ ეხლა წყალი უნდა გადავილო, მოვემზადო ხვალისთვის, მე ცოტა ხანში ბებო დაწვება და მე აღარ მეცლება. ხვალ დილით უნდა ავდგე და თავს მივხედე და გავიდე და დავისვენო. ხვალ შემოგთავაზებთ ვლოგს, როგორც უკვე გითხარით, ყველას გისურვებთ პოზიტიურ საღამოს. მადლობა ვინც მეყურებთ, ვინც მიწერთ კომენტარებს, ვინც მელოდებით. კარგები ხართ და ვისაც არ ყავართ გამოწერილი, ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ ჩემი არხი და ვიდეოს უყურებთ ბოლომდე. მშვიდობიანი ღამე თქვენ. ხვალამდე.